დღეს კახეთის რეგიონის ნაწილს გაზის მიწოდება დილის 8 საათიდან შეუწყდა. ვისოლ პეტროლ ჯორჯია გაზის დისტრიბუციის თელავის სერვის ცენტრში აცხადებენ, რომ გაზი თელავის თიანეთის გავლით მიეწოდება, სადაც კორპორაცია სამუშაოებს გაღმა სოფლის ზონებისთვის ასრულებს. მიმდინარეობს შეჭრისა და მიერთების სამუშაოები. გაზის დისტრიბუციის თელავის სერვის ცენტრის დირექტორის დავით ჯერმეზაშვილის განცხადებით, გაზის მიწოდება გათიშულ ზონებზე ხვალ დილის 8 საათზე აღდგება. ახლა კორპორაცია ასრულებს სამუშაოებს გაღმა ზონის სოფლებისათვის, ნაფარეული, ფშაველი და ასე, რომ მოხდეს იქაც გაზიფიცირება და ახდენენ ეს ტრასა უკვე გაკეთდა და უნდა მოხდეს ამის დაერთება, ანუ შეჭრა ქვია ამას. და ამ შეჭრას გათუშის გარეშე ვერ გავაკეთებ.